თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? წიგნების დიდი მოყვარული არა ვარ. მაგრამ რაც ბავშვობიდან მახსოვს, უფრო სწორად მოდი ვეფხის ტყაუსანს ავირჩევ რა. თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? ვეფხის ტყაუსანი. ჩემი საყვარელი წიგნი? დადა თუ თაშხი. სტუმარ მასპინძელი. თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? ჩემი საყვარელი წიგნი ალბათ კლასიკა, შუშანიკის წამება. თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? არ ვიცი. არც ერთი. არც ერთი. ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებები ზოგადად. ესე იგი თქვენი საყვარელი მწერალი? კი ბატონო, კი. მაინც რომელიმე ნაწარმოებს ხომ ვერ გამოარჩევდით? მე ბებია ილიკო და ილარიონი მაგალითად. ნუ მოკლავ ჯაფარას. როგორ? ნუ მოკლავ ჯაფარას. ჩემი საყვარელი წიგნი? დიახ. მე ვაფშე წიგნებს არ ვკითხულობ. არ ვკითხულობ. თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? არ მაქვს. ბევრს არ ვკითხულობ, ვერ მოგატყუებთ, მაგრამ ალბათ ფიოდორ დოსტოევსკის ძმები კარამაზოვები. თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? ძმები კარამაზოვები. თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? ბერსერკი. და რატომ გეწონით? არასდროს არ ნებდება კაცი და მაგიტო. სამსელი პირველი. ძალიან კარგი. თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? ჩემი საყვარელი წიგნი არის ასე თქვას არასდროს სწრამ. ყვავილები ერთჯერ მინუსთვის. რა ვიცი, ისა ცვაიგი მომწონს მაგალითად, შტეფან ცვაიგი. ადრე ვკითხულობდი, დღეს ვეღარ ვკითხულობ ისე, რა ვიცი, ამ ბოლო პერიოდში და. და რატომ მოგწონთ ესე გამორჩეული? რა ვიცი, ფსიქოლოგიზმი, რა ვიცი, ცოტა ისეთი სულში ჩამწვდომი რაღაც ისეთი მწერალია. ჩემი საყვარელი წიგნი არის მე ბებიკო, ილიკო და ილარიონი. თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? რავი, ტომ სოიერი ალბათ. ტომ სოიერი. თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? არ მაქვს საყვარელი წიგნი. საყვარელი ფილმი? იქნებ ფილმების ყურება უფრო გიყვართ. ბევრი მაქვს საყვარელი ფილმი. აი, ბავშვობაში ვუყურებდი სხვათა შორის ბეტმენს. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფილმია. ერთ-ერთი არის მრისხანე, რაც Furious, The Furious ესე ქვია. აი ძალიან მაგარი ფილმია და მგონი იაპონურია. მეორე არის ავატარი. კიდევ ოპერაცია პანდა და ხო გაქცევა კიდევ. გაქცევა. გამახსენდა.